Higa Gordzadze, Lurdzie Kotrem, Jesamo. Ჩიდაცი ხელი კუთხე დათო ქირია. გორდაძე გახლავთ პირველი თაობის თეთრის ახალი პირველი თაობის წარმომადგენელი კიკბოქსინგის კლუბი ჯიქის წევრები, რომლებიც მე ჩამოგითვალეთ და აგრძელებს თავის ეტყვიან სპორტულ კარიერას წარმატებით. მრავალი საერთაშორისო მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატი ჩაატარა და სუკამარჯვებით დაამთავრა თითქმის ყველა შეხვედრები. ერთ-ერთი უძლიერეს სპორტსმენია მსოფლიოში გიგა გორძაძე კიკბოქსინგში. დათო ქირია ერთ-ერთი ძლიერი სპორტსმენი თავის სკოლაში, აშხარას სკოლის წარმომადგენელია. მან ორი შეხვედრა ჩაატარა რინგზე და ორივე მოიგო. შეტევაზე გადავიდა გიგა. მედია საინტერესოთა ბრძოლას ვიხილავთ. ორივე ძლიერი სპორტსმენია, გამძლე. ძლიერად ურტყავს გიგა ფეხში. გიგას უნდა და მუხლის დარტყმა, მაგრამ ჩვენ მუხლის დარტყმები დროებით ამოვიღეთ, იმიტომ რომ რამოდენიმე ტრავმა მივიღეთ სერიოზული, ჯერჯერობით სპორტსმენები და შევაჩიოთ ამ კაერტის წესებს. დანარჩენ დარტყმა დატოვებულია. ისევ ფეხში ურტყავს გიგა ძლიერად. სახეშიც კარგად დაარტყა, ისევ ფეხში ურტყავს. გაეხსნა იქ წინა გიგას, შემოუბრუნდა იქიდან გამაში. ისევ მუცელში ძლიერი დარტყმები. ისევ გაექცა კინაღამ მუხლი გიგას. გიგა ტაილანდურ კრივშია ცნობილი, როგორც ერთ-ერთი უძლიერესი სპორტსმენი და ისევ ფეხებში ურტყავს ძლიერად. ისევ ოპა, მუხლი დაარტყა. ეს არ იყო სწორი, გაექცა მუხლი არ არის. ისევ ძლიერი დარტყმა ფეხში. ძლიერი დარტყმები. ისევ ქირია ვაჟკაცურად უძლებს დარტყმებს. ოპა, წაბორზიკა გიგა. ძლიერი დარტყმები ისევ. დაარტყა ქირიამას ფეხში. ის დაუხვედრა კარგად გიგამ დაცვაზე. დამთავრდა პირველი რაუნდი. ქირია თითქმის ხელს არც ურტყავს, ისე ცდილობს ფეხი დაარტყას. ახლა ხელი ლოსიკას შეუყვანა გიგამ. ისევ დარტყმები ფეხში, ისევ სახეში. ფეხში დაარტყა კარგად. გიგას ისევ გაურბის. ფეხში დაარტყას კარგად გიგამ. სახეში დაარტყა კარგად. მე ვფიქრობ, კორპუსში უნდა იმუშაოს უფრო გიგამ. ისევ მუხლი დარტყმა, მუხლი გაექცა. ალბათ ტაილანდურში. ტაილანდურში წესებით რო იყოს შეხვედრა ალბათ. ისევ მუხლი გაექცა. მუხლი ისევ დაარტყა. ძლიერი დარტყმები ფეხებში, ერთმანეთს ძლიერ დარტყმას აყენებენ სპორტსმენები. ისევ ხელი დაარტყა, როგორც იქნა ქირიამ. მაგრამ
ქუჩაში დარტყმები გაუშვა, ძლიერი დარტყმა ისე ფეხში გაუშვა. ორივე სპორტსმენი გამძლეა, აქ მე მგონი ქულების დათვლა მოუწევთ კარგად საჯებს. ძლიერი დარტყმა ისე თავდა, მეორე რაუნდი დაძაბულა და საინტერესოდ მიმდინარეობს. შეხვედრა, მეგობრებო. მესამე რაუნდი ბრძოლა დაძაბულად მიმდინარეობს. თიგა ხელებში ძლიერია, კარგად ურყავს ფეხებს და ესევე იცავს ფეხითვე. კარგი დარტყმა. კირია იშვიათად ცდილობს ხელის დარტყმას. ხელი დაარტყა. დაარტყა ისე ტანში ქირიამაც, ისე მუხლით ცდილობდა თითქოს გიგაზონა. მიჩეულია ტაილანდურ კრებში გამოსვლებს. ტაილანდურ კრებში გადამწყვეტია მუხლები და ძალიან ბევრი მნიშვნელობა აქვს მას. წინა ხელით აჩერებს გიგა, ისე ფეხში დარტყმა. ძლიერი დარტყმა ისე ფეხებში და ტანში ერთმანეს აყენებენ სპორტსმენები. ძლიერი დარტყმა მიიღო სახეში ქირია, მაგრამ გაუძლო ვაჟკაცურად. ისევ დარტყმა სახეში ძლიერი. დავა, მე ვფიქრობ სახეში დარტყმები ძალიან ცნობიარეა, მაგრამ ქირია ვაჟკაცურად იძვის. ძლიერი დარტყმები ისევ გიგას მიერ. ხუთი წამი დარჩა, ხუთი წამი. რაუნდის დამთავრებამდე ხუთი წამი. ისე ძლიერი დარტყმები. დამთავრდა მესამე რაუნდი. როგორც ხედავთ, ბრძოლა მიმდინარეობს. კორძაძის უპირატესობას, კორძაძის დებიუტია, ასე ვთქვათ, ამ რინგზე. მას პირველი გამოსვლა და თუ მოგწონთ მისი გამოსვლა, მოითხოვეთ SMS-ზე. ბოლო მეოთხე რაუნდი. ბოლო გადამწყვეტი მეოთხე რაუნდი. გიგა ჩერდება რატომღაც თოკებთან, მას არ იცის ესეთი მას მანერა, მოძრავი მანერა. ისევ დაუხედრა ფეხი გიგამ. ისე ძალიან ტკივნეულ დარტყმას აყენებს გიგა. ძალიან ბევრი დარტყმა გაუშვა და უძლებს ვაჟკაცურად ქირია. მინდა გითხრათ შევაქო ამისთვის. ძლიერი დარტყმები ისევ. ქირია მაინც ვაჟკაცურად დგას და იბრძვის, არ ნებდება. ისევ ფეხში ძლიერი დარტყმა. გიგას ჩამჯდარი აქვს ეს მუხლის ტექნიკა, მას ძალიან ბევრი შეხვედრა აქვს მოგებული მუხლით. და უბრალოდ ჩვენ ახლა ამ შემთხვევაში ამოვიღეთ მუხლები, თორემ ისე გიგა მზად იყო მუხლებით ჩხუბისთვის. ძლიერი დარტყმები ისევ. ისევ ძლიერად მუშაობს გიგა. ძალიან ბევრი დარტყმა გაუშვა ქირიამ, მაგრამ ვაჟკაცურად დგას, იბრძვის ისევ ქირია. ძლიერი დარტყმა სახეში გაუშვა ისევ. ფეხებში დარტყმები, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ტკივნეული დარტყმები. ნახევარი წუთი დარჩა შეხვედრის დამთავრებამდე და დღევანდელი დღის დამთავრება, შეხვედრების დამთავრებამდე. გიგა ისევ უტევს პოზიცია მისია. ყველა დარტყმები თითქმის ძლიერი აქვს გიგაზე. მე მინდა შევაქო დავითი, მან ძალიან ძლიერ დარტყმას გაუძლო და ბოლომდე ვაჟკაცურად იბრძოლა.
ვაშკაცურად უძლებს ქირია ესეთად ხუთი წამი დარჩა უკაცრავად დამთავრდა შეხვედრა საჯერთ ხავში აფასებ გიგა კორძაძემ